მოგესალმებათ, ეს არის სტაბილოს საავტორ სტუდია, მე ირაკლი დაბლიაშვილი ვარ. ნინო გოგუაძე, თავისუფალი დემოკრატების ერთ-ერთი ლიდერი იქნება ჩემი დღევანდელი სტუმარი და ჩვენ ცხადია ვისაუბრებთ ბოლო დღეებში განვითარებულ მოვლენებზე, რომლებიც საერთაშორისო მედიის ყურადღების ცენტრშიც მოექცა, ესე შეიძლება ითქვას. რამდენადაც ხელისუფლებამ კვლავ არამართებული ნაბიჯი გადადგა უპირველეს ყოვლისა, იმიტომ რომ მან ხელისუფლებამ ვერ უზრუნველყო, ეს უკვე თამამად შეიძლება ითქვას, ვერ უზრუნველყო თანაბარი კონკურენტული გარემო შექმნა 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებისათვის. მოკლედ, ნინო გოგუაძე, თავისუფალი დემოკრატების ერთ-ერთი ლიდერი იქნება ჩემი სტუმარი, ის მიახლოვდება, რამდენიმე წამში დავიწყებთ მასთან საუბარს. დავიწყეთ ნინო გოგუაძესთან. მოგესალმები, ნინო. მოგესალმები, დაბლო. როგორ ახარ? კარგად, შენ? მე კარგადა ვარ, ესეთი ფორმალური პასუხი რო გაგცე, მაგრამ არა ვარ კარგად, თლად გულწრფელად გეტყვი, იმიტომ რომ მე მივიჩნევ ისევე როგორც შენ და ყველა კრიტიკულად მოვაზროვნე ადამიანი, რომ სრული მონოპოლიზაცია ხდება სივრცისა ერთი პოლიტიკური ჯგუფის მხრიდან და ეს ქვეყნისთვის უპირველეს ყოვლისა საზიანოა. ხო არ ვწდები? არა, გაცილებით რთულად არის საქმე. მონოპოლიზაცია უკვე დიდი ხანია დაიწყო. ჩვენ რამდენი ხანია ვლაპარაკობთ, რომ ყველა სახელმწიფო ინსტიტუტი არის ბიძინა ივანიშვილის პირად საკუთრებაში. პარლამენტი არ არის, რადგან ის არის ბიძინა ივანიშვილის უსახო აბსოლუტური უმრავლესობა, რომელიც ყველაფერს აკეთებს მისი სურვილის შესაბამისად. სასამართლოში რა პროცესები მიდის, ხედავთ პროკურატურა რომ პოლიტიზირებულია და ბიძინა ივანიშვილის სურვილებს პარლამენტი, სასამართლო, პროკურატურა, აღმასრულებელი ხელისუფლება. მთავრობა არ არის და პრემიერ-მინისტრი არ არის და არც იყო მას მერე რაც ბიძინა ივანიშვილი პირველად თვითონ წავიდა პოლიტიკიდან. ანუ ჩვენ გვაქვს აბსოლუტურად, აი როგორ თქვა, ფსევდო სახელმწიფო სტრუქტურები, რომლის თავში არის ბიძინა ივანიშვილი. ანუ ყველა სახელმწიფო ინსტიტუტი აქვს მას მონოპოლიზირებული, პრივატიზირებული, ასე რომ თუმცა აი ბიძინა ივანიშვილის მომხრეები იტყვიან, რომ ცხადია ეს სოფიზმია, მაგრამ მაინც ხუნდაძემ და დანარჩენმა 39 დეპუტატმა სწორედ ბიძინა ივანიშვილის ნების საწინააღმდეგოდ მიიღეს ის გადაწყვეტილება, რომელიც მიიღეს. ხიბლის მომგვრელია შენთვის და აი მოქალაქისთვისაც შესაძლოა, რომელიც ახლა შენგან და ჩემგან ხელმარჯვნივ არის, მაგრამ ეს ფორმალური არგუმენტი ექნებათ. აგე როგორ არის ბიძინა ივანიშვილი ყველაფრის მართველი, როცა ხუნდაძეც კი აუბუნტდა მას. მას ძალიან უნდოდა, რომ ასე წარმოეჩინა, რომ აი ესეთი დემოკრატია აქვს. გუნჩი, რომ ხუნდაძეს, ბერაიას, შიოლაშვილს და ვიღაცა 20 დეპუტატებს ხუნდაძეს არ გულისხმობ, ხუნდაძის გვარი საზოგადოებისთვის ცნობილია, მაგრამ სხვების, ვინც აუბუნტდნენ, ხმარ გაგვიგია და არც ვიცით რას წარმოადგენენ, სახელი და გვარი არ გაგვიგია მათი. და მთავარი ის არის, ირაკლი, რომ ეს რომ შესაძლებელი იყო, ამას რომ ბიძინა ივანიშვილი სიტყვას გადახდა და ამას ჩააგდებდა პროპორციულ სისტემას. ამაზე მე და დათო უსუფაშვილი ვლაპარაკობდით ივლისიდან. პოლიტიკურ პარტიებსაც ვეუბნებოდით, მათ შორის რაღაცა NGO-ების შეკრებაზეც თქვით, რომ ეს არ არის მიღებული გადაწყვეტილება და ჩვევია ამ საკუთარი სიტყვის უკან წაღება. და რამდენი ხანია ვლაპარაკობ მართვად ქაოსზე. ეხლა სულ უფრო და უფრო ნათელი ხდება, რას გულისხმობ, ხომ? როდესაც ბიძინა ივანიშვილი თვითონ ქმნის ერთმანეთისგან დაპირისპირებულ ჯგუფებს, როგორც უმრავლესობაში, ასევე ქვეყანაში, სულ ყველა ამ ჯგუფს თვითონ უმაგრებს ზურგს და ერთმანეთის გამომრიცხავ დავალებებს აძლევს. ეს არის იმიტაცია, მაინც თქვათ ესე, ერთის მხრივ დემოკრატიისა და მეორეს მხრივ ურთიერთშეპირისპირებისა. დემოკრატიასთან ამას არავითარი საერთო არ აქვს. დემოკრატია რომ იყოს, ეს ჯგუფები თავისთავად უნდა ორგანიზებოდნენ და თავისთავად უნდა არსებობდეს.
ბიძინა ევანიშვილი ქმნის ჯგუფებს, რომელსაც აძლევს დავალებას და ეს დავალებები არის ორშაბათობით სხვა ჯგუფს ხდება, სამშაბათობით სხვა ჯგუფს. ორშაბათობით ხდება სხვა ჯგუფს, სამშაბათობით ხდება სამ ჯგუფს. ეხლა რომ კარგად დავინახოთ ანატომია უმრავლესობაში რა მოხდა, ხო? უმრავლესობის უმრავლესობამ იცოდა, რომ ბიძინა ივანიშვილს მართლაც უნდოდა მიიღო პროპორციული სისტემა. დინარაძის ჯგუფს უხეშად. ჩუგოშვილის ჯგუფს, იმიტომ რომ დინარაძეს ის ოთხშაბათის ის არის. ის არ ვიცით რა არის, სულ ერთია მისთვის, ოღონდ ბიძინა ივანიშვილის ნება აღასრულოს. თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ დინარაძემაც არ იცოდა, რომ აპირებდა ჩაგდებას. ეს ადამიანები ხულორდავა, ჩუგოშვილი, კაცარავა, ატარა საერთაშორისო პარტნიორებთან, აგერ პრეზიდენტი გამოვიდა გაეროში და თქვა, რომ პროპორციული სისტემა უკვე მივიღეთ და ალაპარაკა, რომ აი ასეთი დემოკრატიული მმართველია ბიძინა ივანიშვილი, რომ ვერც ერთმა პოლიტიკურმა პარტიამ და ხელისუფლებამ რომ ვერ გაბედა იმისათვის, რომ ქვეყანა წაიყვანა დემოკრატიული მიმართულებით, მან 2020 წელს შემოიტანა პროპორციული არჩევნები და ყველა პარტიას მისცა შანსი მოხვედრილიყო პარლამენტში, ხო? მაგრამ ამის პარალელურად სამშაბათობით ან იმავე დღეს საღამოთი ხდებოდა მისთვის ახლობელ ადამიანებს არ ვიცი, აი ესე დავარქვათ ხუნდაძის ჯგუფს და აბსოლუტურად არ არის აუცილებელი, რომ ხუნდაძის ჯგუფში ვინ შედიოდა, ყველა დეპუტატ შეხვედროდა, რას საკვირველია, ხდებოდა ხუნდაძეს და კიდევ ის არ ვიცი, პერსონიფიცირებას. უკაშეთ 40 კაციდან რამდენიმეს ორს და ეუბნებოდა, რომ თქვენ ხომ არ მოგწონთ მაჟორიტარული არჩევნები, გაუქმება. ამიტომ თქვით თქვენი აზრი გამოხატეთ და ნახოთ დემოკრატიული პროცესია ინიცირება კი მოვახდინეთ, მაგრამ ნახოთ როგორ წავა ეს პროცესი, ხო? და რასაკვირველია, ეს ნიშნავდა იმას, რომ მათ უნდა შეეგროვებინათ აუცილებელი რაოდენობა მაჟორიტარი დეპუტატებისა, რომლებიც აჯანყდებოდნენ, ითხოვდნენ, რომ მაჟორიტარული სისტემა არის გადამრჩენი ისტორიული, როგორც სუბარმა თქვა, ისტორიული ყოფილა ჩვენთვის. ესე თქვა სუბარმა. ხო, სისტემა და მოკლედ აი ასე იმართება როგორც ქვეყანა, ასევე უმრავლესობა. და მარცხათა შორის მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩუგოშვილმა მიუხედავად იმისა, რომ ბევრ რაღაცაზე უკან დაიხია, თქვა არაპრინციპულობაც გამოიჩინა მათ შორის სხვა საკითხებში, მათ შორის მოსამართლეებთან დაკავშირებით, ხო? მართლა იმ დღეს აღმოაჩინა კენჭისყრის დღეს აღმოაჩინა, რომ მის უკან სულ სხვა პროცესი მიდიოდა და უკვე თავი ვეღარ მოიტყუა და ამიტომ დატოვა უმრავლესობა. მე მივესალმები ყველა იმ ადამიანს, ვინც ადრე თუ გვიან ხვდება, რასთან აქვს საქმე და მათი პრინციპული პოზიციაა, რომ დატოვონ უმრავლესობა. ნინო, როგორ ფიქრობ? აი, მიესალმები ყველა იმ ადამიანს, ამ შემთხვევაში მიესალმები ჩუგოშვილს და მის ჯგუფს, ალბათ კაცარავას, ალბათ ხულორდავას და სხვებს, რომლებმაც გვიან, მაგრამ დატოვეს უმრავლესობა. უშუალოდ დღევანდელ უმრავლესობაში არიან თუ არა პოტენციურ თეორიულად ადამიანები, რომელთათვისაც ეს რუბიკონი, ეს წითელი ხაზები შეიძლება ასე ითქვას, კიდე გადასალახია. არის თუ არა აი ამ პროცესების შემდეგ შერჩა თუ არა უმრავლესობას ის კრიტიკული აზროვნებით გამორჩეული თუნდაც უმცირესობა, რამდენიმე დეპუტატი, რომლებიც ხვალარა ზეგ არა ერთი კვირის თავზე დატოვებენ სხვა მიზეზით თუნდაც უმრავლესობას. ირაკლი მართალი რომ გითხრა, მე ეს არ წარმომიდგენია, იმიტომ როდესაც ქვეყნის არაფორმალური აბსოლუტური ძალაუფლების მქონე ადამიანი საქვეყნოდ იძლევა სიტყვას და მე ამ სიტყვას გატეხს ასევე საქვეყნოდ და თავს მოჭრის როგორც ქვეყანას, ასევე ქვეყანას მათ შორის საერთაშორისო ასპარეზზე ასევე შეურაცხყოფას მიაყენებს
თითოეულ მოქალაქეს და საზოგადოებას ამის მერე, როდესაც მის გუნდში რჩები, რაც საკვირველი არანაირი კრიტიკული მოსაზრებებით აღჭურვილი იქ ადამიანი არ დარჩება. უკვე ალბათ ნაკლებად მნიშვნელოვანიც არის. ამასობაში სად არის დასავლეთი? დასავლეთი მათ ხომ თვალსაჩინოდ დაინახა. მით უმეტეს აირაის კვლევების თანახმად და მიხედვით დაყრდნობით, როდესაც აღმოჩნდა რომ 23-ოდე თუ არ ვწდები პროცენტი უჭერს მხარს ქართულ ოცნებას, აი ხვალ რომ არჩევნები იყოს, ნუ კვლევის თანახმად ყოველ შემთხვევაში და 40-ზე მეტი პროცენტი უჭერს მხარს ერთიან ოპოზიციურ სპექტრს. ეს იყო ალბათ საფუძველთა საფუძველი გადაწყვეტების მყისიერად თუ სწრაფად თუ იმთავითვე შეცვლისა. სად არის დასავლეთი? დასავლეთმა ხო აღმოაჩინა რომ სიტყვას სამწუხაროდ ხელისუფალი სტეხს. ხო და ამიტომაც არის რომ დასავლეთის განცხადებები ასეთი მკაფიო და ასეთი მკაცრი არ გვახსოვს, რახანი არ გვახსოვს 20 ივნისის შემდეგაც კი. მათ უკვე დასავლეთიც ვერ მოიტყუებს თავს, იმიტომ რომ აღმოჩნდა რომ ადამიანი აბსოლუტურად აი ესე უსირწყვილოდ ვითომ დემოკრატიულობას თამაშობს და ამასობაში აბსოლუტურად არასანდო პარტნიორია დასავლეთის და დასავლეთის საქართველო არის სანდო პარტნიორი იყო აქამდე და რაც მთავარია ჩვენთვის ერთადერთი დასაყრდენი და ერთადერთი პარტნიორი არის დასავლეთი, ხო? და ეს ნდობაც შეირღა და ჩვენ ვხედავთ რომ ბიძინა ივანიშვილი სულ უფრო ხისტად ტეხს დასავლეთისთვის მიცემულ სიტყვას სულ უფრო და უფრო მეტად დასავლეთი შედეგად აი თანმიმდევრულად იქნება უფრო მეტად დავამთავრებ სულ უფრო და უფრო არასრულებს მათ რეკომენდაციებს, რითაც ჩვენი სახელმწიფო სულ უფრო და უფრო შორდება დასავლურ სივრცეს და ეს არის დიახ საქართველოს პუტინიზაცია და საქართველოს რუსეთის კოლონიად დაბრუნების გზა. და ეს არის იზოლაციისკენ გადადგმული არა მხოლოდ ხელისუფლების, არამედ ქვეყნის იზოლაციისკენ გადადგმული ნაბიჯები. ნინო, ამასობაში და მოდი ვიყოთ თვითკრიტიკულებიც. ამასობაში მიუხედავად ამ ყველაფრისა, რაც შენ თქვი, ხომ არ არის ეკლექტური, ოღონდ მისი ცუდი კონოტაციით განსხვავებული ღირებულებების მქადაგებელი უშუალოდ ოპოზიციაც. მაგალითად, ერთნი ამბობენ, რომ გერმანული მოდელი არის საუკეთესო გამოსავალი მოცემულ ეტაპზე, მეორენი ამბობენ, რომ არავითარი გერმანული მოდელი არ უნდა იყოს, უნდა იყოს დროებითი მთავრობა, რაც ნიშნავს ამ მთავრობისთვის არა მხოლოდ უნდობლობის გამოცხადებას, არამედ მოდი უფრო მკაცრის და უფრო მძიმეც ვიქნები მის წასვლას უპირობოდ სახლში და მისი სამართალმემკვიდრეების არც დანიშნვას ქართული ოცნების მხრიდან თუ მიერ. მესამე კიდე სხვა რამეს ამბობებ. ხო არ ჯობს რომ თქვენ ჩამოყალიბდეთ რა გზა უნდა დაადგეს ქართული სახელმწიფო, ქართული საზოგადოება. ირაკლი ვერ დაგეჩანხმებ, იმიტომ რომ მოთხოვნებში ოპოზიცია სრულიად ეკლექტური, სრულიად ერთმანეთისაგან განსხვავებული, მათ შორის მსოფლმხედველობით, ღირებულებებით, პრინციპებით განსხვავებული ოპოზიცია აბსოლუტურად ერთიანია მოთხოვნებში. გერმანულ მოდელში მაგალითად გერმანული მოდელი არის ტექნიკური შესაძლებლობა და შანსი ხელისუფლების და კიდევ ერთხელ იმის ჩვენება, რომ 113 ხმა ვერ დააგროვა, 76 ხმა ჭირდება. და თანაც მთავარია მაჟორიტარები რო აღშფოთდნენ და მაჟორიტარების გარეშე რომ შეუძლებელია საქართველოს არსებობა. სწორედ მაჟორიტარების უპირატესობას ნიშნავს ეს. ხო, მაჟორიტარების უპირატესობით მიდის. უბრალოდ საქმე იმაშია, რომ არ უნდა მიიღოს იმაზე მეტი მანდატი, ვიდრე ხალხი მისცემს მას ხმას. ანუ გერმანული მოდელი ეს არის საშუალება, რაც შეეხება იმას, რომ დიახ, იმისათვის, რომ ვადამდელი არჩევნები დაენიშნოს პროპორციულით, ეს არის მთავარი მოთხოვნა, ამისათვის აუცილებელი პირობაა, რომ ხელისუფლება გადადგეს. ასე რომ, ეს მოთხოვნები, რომ მთავარი მოთხოვნა ხელისუფლება გადადგეს დავაზუსტოთ რა. დიახ, გახარიას ფორმალურად. ერთადერთი იმის
ერთადერთი შესაძლებლობა არსებული კონსტიტუციით. ადრე იყო ხომ რომ ბიუჯეტს თუ ვერ დაამტკიცებდა ორჯერ, მაშინაც შეიძლებოდა პარლამენტის გაშვება და ვადამდელი არჩევნების დანიშნა. და ეხლა ერთადერთი შემთხვევაში ინიშნება ვადამდელი არჩევნები, თუ მთავრობა გადადგა და მისი დამტკიცება ორჯერ ვერ მოხდა პარლამენტში, ხო? და ამიტომ ესეც არის საშუალება ვადამდელი არჩევნების და ანუ მთავარი მოთხოვნა, რომ უნდა ჩატარდეს ვადამდელი პროპორციული არჩევნები, ეს არის საერთო მოთხოვნა ოპოზიციის და მთავრობის გადადგომა. ამავე პარლამენტმა უნდა დაამტკიცოს, როგორც ამავე არსებულმა პარლამენტმა გერმანული ეგრეთ მოდული. ამავე პარლამენტმა რომ დაამტკიცოს გერმანული მოდელი, რომელიც არის უმოკლესი გზა და აი ყველაზე მარტივი გზა. დაამტკიცოს და წავიდეს, აი ეს არის დაახლოებით ფორმულა. ხო, დაამტკიცოს და წავიდეს, ხო? იმიტომ რომ რა საკვირველია, ჩვენ პროპორციული არჩევნები, იმიტომ კი არ გვინდა, აი ახლა კალაძეს უსმენდის ხათშორის სანამ შენთან ჩავიჯდებოდი მანქანაში და თუ აი რა ის კვლევაო, მართალიაო და თუ ოპოზიციასო ამხელა უპირატესობა აქვსო, მაშინო რისი ეშინიათ? ჩვენ კი არაფრის არ გვეშინიათ. ჩვენ გვინდა ჩვენი ქვეყნის სტაბილურობა და ჩვენ ისიც ვიცით, რომ არსებული მოდელით ხელისუფლება თუ მარცხდება სასტიკად. ჩვენ გვინდა, რომ ქუჩიდან პოლიტიკური პროცესები გადავიდეს პარლამენტში, დაუბრუნდეს პარლამენტი და ეს ნიშნავს, რომ სხვადასხვა მრავალფეროვანი საზოგადოების წარმომადგენლობა მოხდეს პარლამენტში. სწორედაც ეკლექტური იყოს, სწორედაც ჭრელი იყოს. და რომ როგორიც არის ქართული საზოგადოება. როგორიც არის, აი ისეთი უნდა იყოს პარლამენტი, რომ ვისწავლოთ ერთმანეთთან ლაპარაკი და დიახ კონსენსუსები დაგჭირდება, მათ შორის დაგჭირდება საკუთარი ინტერესების დათმობაც, რომ მივიდეთ შეთანხმებებამდე. ეს გვაკლია, ეს ვერ ვისწავლეთ. გამარჯვებული ყოველთვის ანადგურებს დამარცხებულს, მერე მარცხდება და ახალი გამარჯვებული ანადგურებს ისევ დამარცხებულს და შურისძიების გრძნობა, ვინც მოვიდა იმის მხარეს მყოფი კონფორმისტული საზოგადოების დიდი ნაწილი ითხოვს დამარცხებულის მუდმივ დამარცხებას. ხედავად იმისა, რომ აი აქვე უთხრათ მაყურებელს, რომ კოალიციური მთავრობის ან ესოდენ ჭრელი პარლამენტის არსებობის შემთხვევაში გადაწყვეტილებები უფრო რთულად მიიღება, მაგრამ დემოკრატიის ერთ-ერთი ხიბლი სწორედ ეს არის, რომ რთულად უნდა მედანინო ყველაფერში არ უნდა თანხმდებოდეს, უნდა გქონდეს განსხვავებული მოსაზრება, არა მეც ერთმა მოქალაქემ უნდა ვისწავლო დათმობა, კომპრომისი, ინოს სასარგებლოდ მეთქი ასე შემიძლია. იმიტომ რომ ყველა აქ ვერავის ვერ გააქრობს. ამ ქვეყანაში ცხოვრობენ კონსერვატორებიც, ლიბერალებიც, მემარცხენეებიც, ცხოვრობენ რომელიმე პრეზიდენტის მხურვალე მომხრეები და მისი შეუპოვარი მოწინააღმდეგეები. ასეთი ქვეყანა ვართ, ხო? ჩვენ სხვადასხვა ეთნიკური წარმომავლობის, აღმსარებლობის ადამიანები. ეს არის საქართველო, ეს არის მისი მრავალფეროვნება და ჩვენ მისი პოლიფონია და ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ეს ჩვენი საერთო ქვეყანაა და იმიტომ რომ საერთო ქვეყანაა, სწორედ ამიტომ უნდა ვისწავლოთ ერთმანეთთან საუბარი და კონსენსუსის მოძებნა, ლაპარაკი და საუკეთესო ყველასთვის ასე თუ ისე მისაღები გადაწყვეტილების მიღება, რომ ამ ეს ქვეყანა ისევ რადიკალიზაციის გზით კი არ ვატაროთ, ისევ შურისძიების და დაპირისპირების არენად კი არ გადავაქციოთ ეს ჩვენი ქვეყანა, არამედ იყოს შეთანხმებების ასპარეზი. და დიახ, როდესაც მარტო კალაძე იმასაც ამბობს, რომ ქართულმა ხალხმა რა იცისო განსხვავება პროპორციულს და მაჟორიტარულ არჩევნებს შორის. ჯერ ერთი კალაძე მოხანაშვილმა ბერაიამ თუ იცის ქართველი ადამიანი და მოქალაქე რატო ვერ გაიგებს. მაგრამ ქართველმა ადამიანმა იცი რა იცის ირაკლი
საქართველოს მოქალაქე მიცის, რომ სიტყვის გადახვა და ტყუილი არ შეიძლება. ყველა მიცის, რომ ბიძინა ივანიშვილი დამპირდა მოსახლეობას, დამპირდა ოპოზიციას ამ პროპორციულ არჩევნებს და ამდენი ხანია ლაპარაკობს. ამასობაში რუსთაველზე განვითარდა მოვლენები რამდენიმე დღის წინ იმგვარად, ნინო, რომ ხელისუფლებამ პრინციპში მაინც ძალის დემონსტრირებით დაშალა და მოდი უფრო მკაცრებიც ვიყო დაარბია დემონსტრაცია. არსებითი სხვაობაა დასავლურ დაშლასა და დარბევას შორის დემოკრატიულ დაშლასა და არადემოკრატიულ დარბევას შორის. მითხარი, ამ პირობებში, როდესაც ხელისუფლება ხისტ ძალას უპირისპირებს დემონსტრანტებს და უკლებრივ ყველას ნაციონალური მოძრაობის მომხრეებად მოიხსენიებს, ამ პირობებში გააჩენთ თუ არა თქვენ სამომავლოდ ახალ იმგვარ კერებს, რომლებთანაც წინააღმდეგობა უკვე ხელისუფლებას ნამდვილად გაუჭირდება. რასაკვირველია გავაჩენთ, ჩვენ არ ვაპირებთ შეგუებას ამ ტყუილთან საზოგადოების აბუჩად აგდებასთან შეგუებას არ ვაპირებთ, იმიტომ რომ თავმოყვარეობის ამბავიც არის და ღირსების ამბავიც არის, როდესაც აი ასეთი უპირო მართველი ხავს, ეს საქართველოს სახეა და რასაკვირველია საქართველო არ არის ღირსი, რომ ასეთი მართველი, ასეთი თაღლითი მართველი წარმოადგენდეს საქართველოს, ხო? რაც შეეხება დარბევას, ირაკლი ყველა დარბევაში ვარ დარბეული. ყველა ხელისუფლების პირობებში, იმიტომ რომ მე ყოველთვის ხელისუფლებას და ძალაუფლებას ვუპირისპირდები და ძალიან მეცინება ძალაუფლებაში რომ მოხვდნენ ის ადამიანები, პირდაპირ ძალაუფლებაში რომ მოხვდნენ და ვაშკაცურად ებრძვიან ძალაუფლება რომ არა აქვთ ისეთ ადამიანებს და ეს ვაშკაცობა რო გონიათ. დარბევის არავის არ ეშინია. ჩვენ ქუჩისა მაგრამ ხომ მცირდება მაგრამ იცი რა ჩვენ აუცილებლად რამდენიც ვიქნებ ჯერ ესეთი პროტესტი მოსახლეობაში რომ იზრდება ამას ვხედავთ კვლევიდან კვლევამდე ქართული ოცნება რომ კარგავს ნდობას ამას ვხედავთ კვლევიდან კვლევამდე ხო ანუ ამ პროტესტებს რომ აქვს შედეგი ეს თვალნათელია რამდენი ადამიანი გამოვა გარეთ აი რამდენიც გამოვა იმის შესაბამის ძალიან თავთათმის პროცესიც არის ძალიან ცუდი და არა ძალიან ცუდი 5500 იყო და არა 7488 და თავარი ადამიანი რომელიც საკუთარ თავს არსებს პატივს და საკუთარ სიტყვას არსებს პატივს რასაკვირველია იგი არსებს პატივს არც საკუთარ ქვეყანას და არც ერთ მოქალაქეს ამ ქვეყნისა, ხო? ეს არის რეალობა და რამდენი ადამიანიც გამოვა გარეთ, აი იმ რაოდენობით ჩვენ ძალიან დიდ დისკომფორტს შევქმნით ამ ხელისუფლებას და გუშინ რა გააკეთეს ირაკლი. ჯერ ძალიან სასაცილო იყო ზაფხულში წყლით არ დაგშალეს, როცა ცხელოდა და გუშინ ნოემბრის ამ სუსხიან დღეს წყლის ჭავლი გამოიყენეს, მაგრამ თავარი ის არის რომ აი რა გააკეთეს აი ასე იძალადეს სრულიად მშვიდობიან მოქალაქეებს, იმიტომ რომ ყველამ ვიცოდით რომ ქვარჭერია რავისი ხელში იმისათვის რომ ოხანაშვილი, მათიკაშვილი, თალაკვაძე, ყობახიძე ბერაი ალბათ ამ ბოლო დროს რატომაც უბერაი ეს ვახსენე შესულიყვნენ პარლამენტში გმირულად აი რომ გაგეხედა რამდენი სპეცნაზელი იდგა იფიქრებდი რომ რაღაცა სამამულოა ხო ამის ფონზე ვაშკაცურად შევიდნენ მაშინ რა ქვია პარლამენტში და ალბათ ძალიან ინტელექტუალური და ესეთი ქვეყნისთვის საჭირო ბიურო ჩაატარა და ამის ფონზე ერთი მოვედით ჩვენ პრაქტიკულად საქალაქო სასამართლოსთან მეც გადმოვალ გულწრფელად გეტყვი მიუხედავად იმისა რომ გადაცემის დამონტაჟება მეჩქარება და დღეს უნდა
გავიდეს ის ეთერში, მე გადმოვალ და დავეცდები ზუკა ბერძენიშვილის სასამართლო პროცესს და არა მარტო ზუკა ბერძენიშვილის 37 გიგა მახარაშვილის სირცხვილიადან კიდევ რამდენიმე ახალგაზრდა, ასევე მოქალაქეები და ასევე პოლიტიკური პარტიის წევრები არიან დაპატიმრებული. პოლიტიკოსმა ნინო გოგუაძემ მოდი მაინც კიდევ ერთი საკითხსაც შევეხოთ. 2 წუთით გავამხნევოთ ვაჟა გაფრინდაშვილი იქ ცხინვალის აუცილებლად იზოლატორში. ეს ადამიანი გვიჩვენებს რა არის გმირობა, რა არის სამშობლოს სიყვარული, წარმოუდგენელ რაღაცას აკეთებს ადამიანს, რომელსაც შეეძლო ჯერ ესეთი გადავიდა, სწორედ იმიტომ, რომ იქ პატიმრებს გაცილებით უფრო ჰუმანური და აი სამედიცინო დახმარება შეიძლებოდა რომ გაეწიოს მომავალში და მე არაფრით არ თქვა რომ მან გადაკვეთა საზღვარი, იმიტომ რომ ის ამბობს რომ ეს არის საქართველო და რჩება პატიმრობაში. ეს არის გმირობა და ჩვენ რას საკვირველია, არასოდეს ამას არ დავივიწყებთ, გავამხნევოთ მისი ოჯახი და ვისურვოთ რომ რაც შეიძლება დროზე დაბრუნდეს ის ჯანმრთელობა, სოცხლად დაბრუნება და დანარჩენ საქართველოში. მაგაში დარწმუნებული ვარ. მე დარწმუნებული ვარ, მაგრამ გულწრფელად გეტყვი, შენ გიყვარს, მე ვიცი, ვაჟა ფშაველა, მაგრამ დღეს დილით მე გამახსენდა ზვიადაური ძაღლ იყოს ქვენი მკვდრისა და ეუბნება ზვიადაური ეუბნება და ეს და ამის თვალსაჩინო მაგალითი არის სწორედ ვაჟა გაფრინდაშვილი ღმერთმა კვლავ ვიმეორებ ის ცოცხალი და ჯანმრთელი დააბრუნოს დანარჩენი საქართველოს ტერიტორიას. ვაჟა გაფრინდაშვილს სოლიდარობა მის ოჯახს და რა თქმა უნდა დროულად დაგვიბრუნდეს. ნინო გოგუაძე, თავისუფალი დემოკრატების ერთ-ერთი ლიდერი იყო ჩემი სტუმარი, მადლობას ვუხდი მას და ჩვენ ერთად მივდივართ საქალაქო სასამართლოში და გავამხნევოთ ადამიანები, რომლებიც ახლა სასამართლოს ხდომის წინაშე არიან წარდგანები. დროებით